თანამედროვე ტექნოლოგიების როლი მთელ მსოფლიოში უმნიშვნელოვანესია. შესაბამისად, დღითიდღე იზრდება მისი განვითარების ტემპი და საჭიროება. ამ პროცესში გადამწყვეტი როლი კი პროდუქტის შესაქმნელად საჭირო ქარხნებს უკავიათ. ტექნოლოგიურ განვითარებას ელექტრონიკის მწარმოებელი ჩინური კომპანია Xiaomi ყოველწლიურად ცდილობს, რათა კომპანიის მომხმარებლები ინოვაციური პროდუქტებით გაანებივროს. თუმცა, ამჯერად არა Xiaomi-ს შექმნილ პროდუქტზე, არამედ კომპანიის მიერ შექმნილ საწარმოზე უნდა გესაუბროთ, რომელმაც ოპერირება სულ ახლა ხანს დაიწყო. Xiaomi Smart Factory. ასე ქვია ჩინური კომპანიის მიერ შექმნილ ინოვაციურ საწარმოს, რომელიც პეკინში, ჩანგპინგში მდებარეობს. მიმდინარე წლის 8 ივლისს Xiaomi-ს დამფუძნებელმა Lei Jun-მა Weibo-ზე გამოაცხადა, რომ ახალი თაობი Xiaomi smartphone-ების ქარხანამ მუშაობა ოფიციალურად დაიწყო. 80000 კვადრატულ მეტრ ფართობზე გაშენებული საწარმოს უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის 100%-ით ავტომატიზირებულია. ანუ რობოტების დახმარებით 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში შეუძლია smartphone-ების წარმოება ადამიანური რესურსის გამოყენების გარეშე. Xiaomi-ს ახალი ქარხნის წლიური წარმოების მოცულობა 10 მილიონი ფლაგმანი smartphone-ი იქნება. სწორედ ამ მონაცემების გათვალისწინებით, სავარაუდოდ ქარხანაში ყოველწლიურად დაახლოებით 30000-ამდე, ხოლო წამში ერთი smartphone-ი უნდა დამზადდეს. ეს კი წელიწადში დაახლოებით 60 მილიარდი იუანის ღირებულებისაა, რაც 8 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ამ უახლესი ქარხნის ბირთვს მისი ხელოვნური ინტელექტის ტვინი წარმოადგენს. Xiaomi თავად შეიმუშავა ინტელექტუალური მანქანები ისე, რომ იგივე ხარისხის კონტროლი შეიძლება შენარჩუნდეს მთელი მისი ღირებულებების ჯაჭვის წარმოებაში. ინტელექტუალური წარმოების პლატფორმას Xiaomi PengPai-ს დამოუკიდებლად შეუძლია განსაზღვროს აღჭურვილობის გაუმართავობა, ამასთან ოპტიმიზაცია მოახდინოს პროცესის ნაკადებზე და მართოს წარმოების მთელი ციკლი ნედლეულის შეძენიდან საბოლოო პროდუქტის მიღებამდე. აღსანიშნავია, რომ Xiaomi Smart Factory-ის საწარმოო გარემო ინარჩუნებს მტრის მოცილებას მიკრონის დონეზე. ყველა ოპერაცია შეიძლება ავტონომიურად განხორციელდეს, მაშინ როცა ეგრეთ წოდებული ომის ოთახში მხოლოდ რამდენიმე ადამიანი მუშაობს, ჩაცმული ხალათებში და შესაბამის ქუდებში, რომელიც გარკვეულწილად წააგავს საოპერაციო დარბაზს, რათა უზრუნველყოს მჭიდრო კონტროლი წარმოების პროცესის ზოგიერთ კრიტიკულ ასპექტებზე. Xiaomi Smart Factory მომავალი თაობის ტექნოლოგიურ საწარმოდ ითვლება, რომელიც სერტიფიცირებულია როგორც ეროვნული ჭკვიანი წარმოების საორიენტაციო საწარმოდ. ახალი წარმოების პროცესის განვითარებაში Xiaomi 2 მილიარდ იუანზე მეტი, ანუ 730 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. ქარხანა გამოყენებული იქნება მომავალი დასაკეცი ტელეფონების Xiaomi Mix Fold 4-ისა და Xiaomi Mix Flip-ის წარმოებისათვის. თუმცა, გავრცელებული ინფორმაციით Xiaomi-ს ახალი დასაკეცი ტელეფონის Mix Fold 4-ის შესახებ ინფორმაცია ჩინურ ინტერნეტ პლატფორმებზე ახლახანს გაჟონა. Xiaomi Smart Factory შეიძლება ითქვას, რომ ახალი ნაბიჯია ტექნოლოგიების სამყაროში ჭკვიანი წარმოებისა და სამრეწველო ავტომატიზაციის შესახებ. თუმცა, უნდა აღინიშნოს, რომ Xiaomi უკვე დიდი ხანია თავის წარმოების პროცესში ავტომატიზაციას იყენებს. ახალი საწარმო კი Xiaomi-ს წარმოების სიმძლავრის მნიშვნელოვან ზრდას განაპირობებს, რაც ხაზს უსვამს ჭკვიანი წარმოების სისტემების პოტენციალს.